ეშენ ჯიგომანჩო შეგიძლიათ აუბრუნდეს შეგვი ძალიან დიდი მადლობა მომძანებისთვის და ჩვენი საღამო სამწუხაროდ დასასრულს მიუახლოვდა ისე სამწუხაროდ ისე სამე გიხარია არ მე ჩელას მოხარია გელოდო ძალიან დიდი მადლობა თამუნა უპირველესობა კიდევ ერთხელ შენ დიდი მადლობა თორი თუ შეიძლება რამე გაგვილამაზეთ კომიციდან ძალიან დიდი მადლობა თითოეულ ფენტაგას აქ მომძანებისთვის მინდა გადაგიხადოთ და ეს ცირემ ცირე კურიოზები კიდევ ერთხელ სვის მადლობას სვის მადლობას ვიწევებ ოდის